Salmები, მადლობა თქვენი დროისთვის. Მოდი დავიწყოთ სანქციების საკითხით კონკრეტულად მასზე ხელისუფლების რეაგირებით ამ ყველაფერზე მოსალოდნელი შედეგებით, მას შემდეგ რაც გამოცხადდა სავიზო და ფინანსური შეზღუდვა, ხო, კონკრეტულად ამ კონკრეტულ პირებთან დაკავშირებით, კარგად არის ჩვენი მაყურებელი ინფორმირებული ამ განახლებული სიის შესახებ. ეხლა რა კითხვებიც, რა საკითხებზეც ამახვილებდნენ ეკა ყურადღებას, იგივე ქართული ოცნების დეპუტატები, მოდი ამ თემებიდან ამოვიდეთ, ხო, ეს არის იმ რიტორიკის ნაწილი, რომელსაც ქართული ოცნება მუდმივად ავითარებს საზოგადოების წინაშე და ამუშავებს აღნიშნულ რიტორიკას, რომ პოლიტიკურ მიზნებთან არის დაკავშირებული, რომ ინტერესია ჩანაცვლდეს არაკომფორტული ხელისუფლება მათთვის და ასევე ბოლოს დეპუტატი ღუდუშაური ლაპარაკობდა, რომ ბრიტანეთსაც ადგება თავად ზიანი, ანუ უფროსშორს წავიდა და ილაპარაკა ინსტიტუციებზე მიტანილ იერიშთან დაკავშირებით. რა სიტყვით ამ ყველაფრის შესახებ. მოგესალმებით, ანა, გამარჯობა, მაყურებელს მივესალმები, მადლობა მოწვევისთვის. სანქციების თემა, რომელიც ცოტა ხნის წინ ერგონა ყველას ძალიან შორეული ილუზია და არარეალურად უყურებდნენ, მისი მსუსხავი და ძლიერი ეფექტი და ჯერ კიდევ არ ვერხვდებიან მის ძალას კარგად და მგონია, რომ კარგად არ აქვთ გაცნობიერებული, ან ბოლომდე ვერ იაზრებენ ამ სანქციების მასშტაბს და მის ძალიან მძიმე შედეგებს. დღეს ეს ყველაფერი არის რეალური და ჩვენ დღეს ვაანალიზებდით სხვათა შორის ყველა იმ ქვეყნის სანქციას, რომელიც უკვე 300-ზე მეტ ადამიანს შეეხო და ყველა სანქციას აქვს თავისი ძლიერი დატვირთვა. მე რამდენიმე ასპექტს გამოვყოფ. როდესაც ევროკავშირის წევრი ორი ქვეყანაც კი ამ სანქციებს იყენებს კონკრეტული პირების მიმართ, მას აქვს ძალიან ძლიერი გადამდები ეფექტი სხვა წევრი ქვეყნებისთვის და იმ ადამიანებს, ვისაც ის შეეხება, გაუჭირდებათ სხვა ქვეყნებშიც შესვლა. ამის გარდა, ამ ქვეყნების გარდა უკვე პირველი ისედაც ეს გადაწყვეტილება ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღო, გახსოვთ თქვენ 3 მოსამართლის, მოქმედი მოსამართლის და ერთი ყოფილი მოსამართლის მიმართ. დღეს უკვე არა მხოლოდ სტრატეგიული პარტნიორი ქვეყანა, რომელთან თანამშრომლობაზეც უარი თქვეს ოცნების წარმომადგენლებმა, უკვე ბრიტანეთის სანქციებია ძალიან კონკრეტული. ვინც აიკითხა განმარტებები მოყვება ამ სანქციებს, ეს არის ძალიან საინტერესო. იგივე, როდესაც კარლო კაციტაძეს ასანქცირებენ. გამოუძიებელი საქმეების გამო, ხო, პირდაპირ ვთქვა, ანუ მან არ შეასრულა მასზე დაკისრებული პასუხისმგებლობა, რის გამოც არის. ყველა სანქციას საკმარისი განმარტება მოყვება და მათ შორის GDD-ს, ეგრეთ წოდებული GDD-ს, ხო, განსაკუთრებულ დავალებათა საქმეების უფროსის მოადგილეს, რომელსაც უწერია რა რის გამო დაასანქცირეს მოსამართლეები, რის გამო არიან ისინი სანქციის ქვეშ, ანუ იმის თქმა და ძალიან სასაცილოდ გამოიყურებიან, როცა ამბობენ, რომ ეს უსამართლოა, რაღაცა მიზნებს ემსახურება, რომ ეს თვითონ აზიანებს თურმე ბრიტანეთს როგორ დააზიანებს, როდესაც ეს ის ქვეყანაა, რომელსაც ძალიან ძლიერი და გამართული სამართლებრივი სისტემა აქვს და სხვა ქვეყნებს ეხმარება იმისთვის, რომ დემოკრატიის რელსებზე დაადგნენ და დაეწიონ იმ ქვეყნებს, რომელთაც უკვე ძალიან ძლიერი ტრადიციები აქვს. ეს საერთოდ ალბათ საკომენტაროდაც არხის, მაგრამ მის ძლიერ ეფექტზე მინდა გითხრათ, ყველა ის პირი, რომელიც შეიძლება აღმოჩნდეს დასანქცირებულ პირებთან რაიმე საბანკო ურთიერთობაში, ოჯახის წევრებიც კი, რომელთა სურვილი შეიძლება ქონდეთ გადაურიცხონ რაღაც თანხა და ასე შემდეგ. ყველაზე გადავა და გავრცელდება ეს შეზღუდვები. ეს არის ისეთი წარმოუდგენელი და უმძიმესი ვითარება, როდესაც ადამიანს აქვს გავლენები, აქვს ძალიან ბევრი ფინანსური შესაძლებლობა და უცებ აღმოაჩენს ერთჩვენიერ დღეს, რომ მისი ბარათით ელემენტარულ ჯავშანს ვერ აკეთებს, ვერსა და ვერ იხდის ვერაფერს. უბრალოდ ვერ იყენებს ვერანაირ საბანკო რესურსს და გადასულია მხოლოდ რაღაცა თუ ხელზე ფული აქვს იმის ხარჯვაზე და ისიც სად უნდა დახარჯოს, ესეც რო ლიმიტირებული აქვს. მე მიხვდება და არა მხოლოდ აქ, არამედ სხვა გავლენების დაკარგვის დროს, გადაადგილების შეზღუდვა თუ ასე შემდეგ, რომ დაფიქრდება სასწორის მეორე პინაზე რა ძდევს, ეს არის დემოკრატიის და ადამიანის უფლებების პატივისცემა. ამის გადაბიჯება თუ ღირს თუ არა, ერთი ის რომ საკუთარ სინდის და მორალს გადააბიჯა და ეს ყველაზე ძლიერი სანქცია
გონია ყველა ქვეყნის ერთად აღებულ სანქციაზე მეტად, იმიტომ რომ ამას 24 საათის განმავლობაში ვერ გაექცევი, ხო? შენ სინდისის ხმას სად დაემალები? და ამასაც თუ გადააბიჯებენ, ამ ადამიანებს კიდევ ჭირდება, ამ ადამიანებმა არიციან არა, არესმით კარგად და რატო არესმით თუ ეს რაღაც ეტაპზე შეიძლება დამაჯერებელი ყოფილიყო ეს არგუმენტი, რომ ვიღაცას არესმის ამის შედეგი და რთული იქნება, მაგრამ ეხლა ხო რაღაც ნებაყოფლობით მონაწილეობაზეა საუბარი ეკა ამ პროცესში, ეს საკურველია. ხომ აქ სხვა საკითხზე არის საუბარი, ყველა მიცის წერა კითხვა და დარწმუნებული ვარ რომ არც გააზრების პრობლემა აქვს ძალიან ბევრ მათგანს და მიყვება იმ რიტორიკას და სარგებლობს იმ რიტორიკით მათ შორის, რომელიც აი რასაც მაგალითად კობახიძე იყენებს და რაც თქვა იგივე იმ დღევანდელ ანტალიის ფორუმზე, რომ თბილისი ჩაერთო პოლიტიკურ ბრძოლაში, ამის ფას ვიხდით, მივიღეთ უსაქმო დარჩენილი ელჩები, მაგრამ აი მოგვიანებითო, როდესაც იქნება მშვიდობა, ეს დიპლომატია გადაწონის სხვა ფაქტორებს. აი სხვა ფაქტორები გესმით, ანუ აი ესე დაახასიათა ეს არსებული სურათი ახლა. ამიტომ აი ეს იწვევს სწორედ ჩემს კითხვას იმასთან დაკავშირებით, რეალურად ეს პროცესი სადამდე მიდის და რეალურად როგორ უნდა დავინახოთ ჩვენ შეწუხებული ივანიშვილი აი სანქციების შედეგად, ხო? ეს მომენტი დადგება ძალიან. ეს არის ეს შეკრული წრემის ირგვლივ, ეს შეიძლება ამან შეიძლება შეაშფოთოს ის ყველაზე მეტად, რომ შემდეგი უკვე გარდაულად თავად იქნება, მაგრამ ჯერ არ არის ფაქტია. რამდენიმე ფაქტორია ანა და შევასწრები ხა ჩამოთვალო სწრაფად. პირველი ეს არის ის მექანიზმები ან ბერკეტები, რომელიც ივანიშვილს ხელთ აქვს, რომლის საშუალებითაც ის ამ რეპრესიულ სისტემას მართავს, ესენი არიან პირველ რიგში მოსამართლეები, შემდეგ რანგირებით მოყვება ქვემოთ, ხო? უკვე მართლმსაჯულების სხვადასხვა რგოლი და ბოლოს ეს პოლიცია, სპეცრაზმი და ასე შემდეგ. ნუ ყველა ის სტრუქტურა ეხა რომელიც ემსახურება რეპრესიულ სისტემას. ის რომ ყველა იმ ადამიანს, ვინც გადაწყვეტილების მიმღებია, ფინანსურად მძიმედ დააწვება ეს სანქციები, ყველა თვალსაზრისით ექნება შეზღუდვები, ყველა ამ პრობლემის მოგვარება ივანიშვილს მოუწევს, იმიტომ რომ ყველა ეს ადამიანი მას მიუბრუნდება, მათთან მას ვალდებულებები აქვს, ეს ურთიერთვალდებულებაა, გარიგებაა, ხო, ამ კლანსა და ამ რაღაცა კორუფციულ ჯგუფსა და მის გუნდს შორის, ამიტომ ყველა ადამიანის პრობლემის მოგვარება მას მოუწევს და ის უბრალოდ ვერ შეძლებს ყველაფრის მოგვარებას, იმიტომ რომ მასთანაც არის ეს სანქციები მისული. ეს პირველადი სანქციები მასთან დაკავშირებით უკვე მიღებულია ეს გადაწყვეტილება, თუმცა კიდე არის დარჩენილი გარკვეული სივრცე და ეს სივრცეც ეტაპობრივად შეივსება, როგორც კი ამოიწურება რაიმე მოლოდინის მანდატი. ანუ რაზე არის ბოდის გიხდი აი მინდა რომ მოვასწროთ ყველა მიმართულება, ანუ რაზე არის ახლა აქცენტი, რომ აი კრიზისის აღია, აი რაზე არის სწორება, რომ იგივე მეხუთე პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა, აი პროტესტში მყოფმა, ასე თქვა ავანგარდში მყოფმა ძალებმა, საზოგადოებამ აიძულოს ხელისუფლება, რომ მან აღიაროს კრიზისი პირველ რიგში ეკა და ამის შემდეგ განვითარდეს შესაბამისად პროცესი. აი რა რგოლის გაძლიერება არის საჭირო კონკრეტულად აი როგორ უყურებთ ამ საკითხს იგივე ზურაბიშვილის ხედვის შესახებაც მინდა კითხოთ ამ მიმართულებით კონკრეტულად აი როგორ უყურებთ აი ამ პროცესის გაგრძელებას და რაზეა დამოკიდებული ის რომ მოხდეს ამ კრიზისის აღიარება როგორ ფიქრობთ და შემდეგ გადაიდგას შესაბამისი ნაბიჯი როგორიც არის ახალი არჩევნები და ტყვეების გათავისუფლება. კი ზუსტად მივხვდი ანა რაც არის ამ კითხვის თავარი შინაარსი რა დაძლევს ახლა რა აიძულებს ხო ოცნებას ხმამაღლა აღიარონ ის რასაც აღიარებენ და რაც კახიშვილს გაახმოვანებინეს უბრალოდ მათ თქვა რომ ეს იქნება მომავალ წელს თუმცა პრაქტიკულად დაადასტურა რომ შესაძლებელია ხო შიგნით საუბრობენ ისინი ამ კრიზისის თაობაზე და ეს გადანაცვლებებით ეს თანამდებობრივი გადასვლები და ეს კურიოზული და ანეკდოტური ვითარება, რაც ლილუაშვილთან დაკავშირებით გააკეთეს, ხო? ეს ყველაფერი კრიზისის გამოხატულება, ეხლა ამას ვერბალურად აღიარებენ თუ არ აღიარებენ, ამას ნაკლები მნიშვნელობა ქმედებებზე ეს ეთყობათ. რა არის ძლიერი, ყველაზე ძლიერი მექანიზმი, რომელმაც უნდა გაგვიყვანოს ჩვენ ეხლა იმ შედეგებამდე, რისთვისაც ვიბრძვით. ყველაზე ძლიერი მექანიზმი ეს არის წინააღმდეგობები
როდესაც არ ეგუები რეპრესიას და არადემოკრატიულ რეჟიმს, ავტორიტარულ მმართველობას გამოხატავ ამ პროტესტს მასშტაბურად დაუღალავად, შეიძლება ეს არ იყოს ყოველდღიური პირობითად მასშტაბური ყოველდღიური არ იყოს და ყოველდღიურად რაღაცა ლოკალური პატარა აქციები იყოს, მაგრამ აი ესეთი თარიღები, როგორიც იყო 9 აპრილს, როგორიც იქნება 14 აპრილს, სადაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ვიყოთ. შემდეგი თარიღები ბაჩვენოთ წინააღმდეგობის დაუსრულებელი პროცესი, შეურიგებელი პროცესი, არ შეგუების და არ მოთმენის, როდესაც ავტორიტარული ამაში გეთანხმებით, ანუ როგორ შეიძლება რომ საზოგადოებამ არაჩვენოს წინააღმდეგობა და დანებდეს და გაჩერდეს ამ პროცესში, მაშინ როდესაც ჩვენ რაზე ვლაპარაკობთ, ხო? რა სურათი გვაქვს რეალურად, აი კიდევ ერთხელ და ძალიან ბევრჯერ მინდა მიუბრუნდე ამ საკითხს, ამ გამოუძებელ საქმეებს, იმ სასტიკ ანგარიშწორებას, რომელიც გამოიჩინა ხელისუფლებამ საკუთარი მოქალაქეების წინაშე და შემდეგ გეუბნება, რომ არაფერს ვიძიებ, ყოველ შემთხვევაში ჩვენ არაფერი ვიცით ამის შესახებ და არც ერთი პირი არ არის დასჯილი ამ ყველაფრის შემოქმედი, არათუ ორგანიზატორი, არამედ ამის გამკეთებელი პირი, მაგრამ აი მე გეკითხები დათმობაზე, დათმობის პოტენციალზე, ოცნების და იმ ტიპის მმართველის მხრიდან, როგორიც არის ივანიშვილი, და გეკითხებით იმაზე, თუ აი რას შეიძლება უწევდეს ამ ტიპის მმართველი და ამგვარი ძალა, რომელსაც გამოცხადებული რეპრესია აქვს, პარტიების გაუქმება აქვს დაანონსებული და ასე შემდეგ. აი ეს ძაფი კი, მივხვდი. მაგალითი იყო ამისი 9 აპრილი. ხო? აი მათ ჰქონდათ გადაწყვეტილი მისვა. აი ვერ მივიდნენ მემორიალთან. რატომ? იმიტომ რომ დაინახეს გაუტეხელი, ძალიან გაბედული და პრაქტიკულად ამგანწირული მშობლების სინდისის პატიმრების ოჯახის წევრთა გაუტეხელი გადაწყვეტილება და თავგანწირული გადაწყვეტილება იგრძნეს, ეს იგრძნო თავად ივანიშვილმა. შეგრძნებები სხვადასხვა აქვს, ზოგ საერთოდ არ აქვს არაფერი შეგრძნება. ხო, ეგა სხვათა შორის ბოდიში ეს გადაწყვეტილება ხო გახსოვთ, რომ მათ შორის ამგვარი ფორმის პროტესტის მოიფიქრეს იმ მშობლებმა და აი პროტესტის ავანგარდში მყოფმა სწორედ აი ამ კონკრეტულმა ჯგუფმა, ხო, ორგანიზატორები სწორედ ისინი იყვნენ და ამავდროულად ეს ადამიანები მუდმივად საუბრობდნენ იმის შესახებ, რომ ამ პროცესში მათ კიდევ უფრო დიდი ძალისხმევა ან არ ვიცი უფრო ეფექტური ქმედებების ნახვა უნდათ როგორც ზურაბიშვილისგან ისე პოლიტიკური ჯგუფებისგან. აი ამ დანაკლისზეც გეკითხებით ამავდროულად. გეტყვით, მაგრამ მე სხვანაირად ვუყურებ ამ პროცესს. იქ რო ყოფილიყვნენ პოლიტიკური პარტიები, იგივე განცხადება. მივიდოდნენ მემორიალთან, ასე მგონია. ანუ გადაუვიდნენ, გაწევდნენ და მივიდოდნენ? ამას გულისხმობთ? მივიდოდნენ და ასე მგონია, რომ მივიდოდნენ, რატომ? იმიტომ რომ სხვადასხვა მორალური ძალა აქვს პოლიტიკურ ლიდერს, სხვა ტიპის მორალური სიმძიმის მატარებელია მისი სიტყვა და სინდისის პატიმრის მშობელი დედა რო გელაპარაკება და ამდენი დედა რო გელაპარაკება და ამდენი მშობელი რო გელაპარაკება ამდენი სინდისის პატიმრის მას სხვა ძალა აქვს. მე ეს გამომიცდია, მე თვითონ ყოფილ ვარ ეგეთი დედაც დაც როდესაც მყოლია მძევლები და ვიცი რა ძალავს, არაფერს არ შეუძლია მაგ დროს ფეხი მოგაცვლევინოს, არაფერს არ შეუძლია დაგახევინოს და ასეთი გამბედაობა ნუ მიწყენს, მაგრამ არა აქვს ხა თავგანწირვის ტოლფასი გამბედაობა, რაზეც შეიძლება დედა წავიდეს, აი მაგალითად წავიდეს სიკვდილზე. ასეთი გამბედაობა ხა პოლიტიკურ ლიდერებს, რა ვიცი, არა აქვს და ნურც მომთხოვთ. ამიტომ სხვადასხვა ძალაა და ის გრძნობს ამ ძალას, სადაც გრძნობს ამ ძალას, უკან იხევს. და ის რაც შეიძლება გააკეთოს აი ამ კონკრეტულ სიტუაციაში პატიმრის, სინდისის პატიმრის დედამ შეიძლება ვერ გააკეთოს ვინმე სხვა, მაგრამ სხვა ადგილას თავისი უნიკალური როლი შეასრულოს. ამიტომ ამ პროტესტს მე ვფიქრობ დღეს ძალიან საინტერესო და ძლიერი სახე რო აქვს სხვადასხვა ფორმა, ყავს სხვადასხვა ტიპის ლიდერი, სხვადასხვა სამოქალაქო აქტივისტი, ხელოვანი ხალხი, რომელიც არაჩვეულებრივად აკეთებს იმას, რასაც აკეთებს, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ამას ხაზი გაუსვა, რომ აი რაღაც კრიტიკულ მომენტში არის გადაულახავი ბარიერი, როგორიც იყო 9 აპრილს აი ეს ჯაჭვი, რომელიც გააკეთეს მშობლებმა. სხვა დროს, რა თქმა უნდა, მასშტაბს ეხლა 14 აპრილს მაგალითად მასშტაბს ექნება უფრო დიდი ძალა. რა ახევინებს ამ ტიპის ავტორიტარულ რეჟიმს? ესეთი ტიპის სიძლიერე, რომელიც ნელ-ნელა, მაგრამ ანგრევს
ამ ავტორიტარულ სისტემას. იმიტომ რომ აცლის მათ საყრდენებს. ეს სანქციები, რომელიც თავის როლს ასრულებს, გუშინდელი რეზოლუცია, რომელზედაც თვითონ ქილიკობენ და აი ესე გონიათ, რომ აი ამერე რა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეას ასეთი რეზოლუცია საქართველოსთან დაკავშირებით არასდროს არ მიუღია. როდესაც დელეგაციას ეუბნებიან, რომ არ დაგიშვებთ აქ, ვიდრე არ გაათავისუფლებთ პოლიტიკურ პატიმრებს, თან ამ ტერმინს იყენებს, არ დანიშნავთ არჩევნებს, თან ახალ საპარლამენტო თავისუფალ არჩევნებს და თან წერენ, როგორი უნდა იყოს ეს არჩევნები. ეს არ არის ჩვეულებრივი ამბავი. ყველა ეს წნეხი აცლის ან თითო ან ჩვეულებრივი ამბავი კი ჩვეულებრივი ამბავი ძალიან ბევრი რაღაც არ არის მათ შორის ის სურათი რაც ჩვენ ვნახეთ ხო აი პირველად ვნახეთ იმგვარი შეფასება 9 აპრილის აი ტრაგიკული დღის როგორიც ვნახეთ და პირველად ვნახეთ ასევე სურათი რაც იყო რუსთაველის გამზირზე კონკრეტულად იქ ვერმისული ხელისუფლების ლიდერები იქ მყოფი დედები მამები რომლებიც სრულიად სამართლიანად არიან გაბრაზებული და ამ პროცესში ეძებენ გამოსავლის გზებს, ხო? ზოგადი სურათი არის ძალიან მძიმე. ანუ ეს პირველად ნანახი ასეთი რაღაც არსებული ვითარება, საიდანაც გამოსავლის მოძებნა პირველ რიგში ცხადია არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა, მაგრამ ამავდროულად აი გამოსავლის გზების მოძიება არის ყველას ვალდებულება. ამაში რამდენად მეთანხმებით ეკა? კი, გეთანხმებით და ყოველდღიურად ვამბობ, რომ ვერავის როლს ვერ გამოაკლებ და მე მგონია რომ ყველას ახლა აქვს თავისი უნიკალური და შეუცვლელი ადგილი. უბრალოდ ყველამ ზუსტად უნდა იპოვოს სად არის მისი რესურსი, ახლა უფრო მეტად ეფექტის მომტანი და შედეგის მომტანი. ზოგი სასამართლოზე, ზოგი ქუჩაში, ზოგი არ ვიცი დარბაზში, აუდიტორიაში პროტესტი უნდა იგრძნობოდეს ყველგან. ზოგჯერ ერთ ადამიანს შეუძლია ისეთი ტიპის გმირობა ჩაიდინოს, როგორიც შეიძლება ერთად აღებულმა 100,000-მა ადამიანმა ვერ განახორციელოს. ამ აქტის განხორციელება, რაც არის ზოგჯერ უნიკალური, აი ერთი ადამიანი დგას ერთ-ერთ რაიონში ყოველ დღე ბანერით ხელში, აქვს უზარმაზარი ძალა. მე რა რომ გვერდით მას არ მიუდგნენ აქამდე ადამიანები, ის მოქმედებს ემოციურად, მორალურად სხვა ადამიანებზე და შეიძლება ისე დროს იხულოს ამ ყველაფერმა. აი 9 აპრილის ამბებს რო იხსენებდნენ, კი მე მაშინ სკოლის მოსწავლე ვიყავი, მე ვამთავრებდი ზუსტად სკოლას და მაგრამ მახსოვს რა გადამდები ეფექტი ქონდა მას რეგიონებში წალეკა ყველაფერი და სხვა შორის ძალიან სწრაფად მოხდა აზვირთება იმ ტალღეს, იმიტომ რომ წინა პერიოდი ძალიან დორეთ მიდიოდა თითქოს ეს მოძრაობა. საქართველოს ესეთი ისტორია აქვს. ჩვენ არაფერს არ მივიწყებთ, უბრალოდ ადამიანები რაღაცა ძალიან ემოციურად რეაგირებენ დაგროვებულ ბრაზზე და ეს ძალიან სახიფათოც არის იმავდროულად. უბრალოდ ოცნება ვერ ხვდება ახლა ცეცხლს როგორ ეთამაშება. მას რო გონი კონდეს ახლა მოლაპარაკებებს უნდა აწარმოებდეს, რომ არჩევნების გზით იპოვონ გასასვლელი. ვიდრე თვითონ დაემხობა თავზე ის ხუხულა, რაც რეპრესიები დააგეს. ეს არის ყველაზე გონივრული რჩევა, რაც შეიძლება მე მათ მივცე, რომ იპოვონ დროულად გასასვლელი იმ ჩიხიდან, რომელშიც თავად შეიყვანეს საკუთარი თავი. დიდი მადლობა ეკა, მადლობას გადაგიხდი კიდევ ერთხელ.